მინდა ახლა სტუდიაში მოვიწვიო სტუმარი, რომელიც ძალიან ბევრჯერ არის ჩვენთან ამყოფი, რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე, რომელიც კიდევ ერთ ახალ ფილმს იღებს. მივესალმები ნიკოლოზ. მივესალმები, შემოვიწვიოთ სტუდიაში და მანამდე შევახსენოთ მაყურებელს მისი წინა ფილმი ხუთი მეხუთისკაცი, რომელშიც შენ გაქვს ძალიან საინტერესო პერსონაჟი განსახიერებული, ეკო, აღარ მახსოვს პერსონაჟის სახელი, თუმცა ყოველას ნანახი გვაქვს და ახლა უკვე ახალ გამარჯობად, ახალ როლშიც კი ხილავთ, მინდა ესე თქვენი ტანდემი უნდა მიხილოთ. ესე ჯოზეფინა მიურატის როლს ვასრულებ ექთიმეში, ბედნიერივად, ბედნიერივად ამით. ნიკოლოზ, მოგესალმები, რაღაცა იმიჯი გაქვს შეცვლილი. აბსოლუტურად თან აეს რაღაცა ულვაში, წვერი. რაღაცა ძველ ქართულ პერსონაჟს დაემსგავსებ. გამარჯობა თქვენ. გამარჯობა. ასევე მაყურებელს და კი, ანუ გადავწყვიტეთ, რომ ანუ როგორ არის ისე, როდესაც ექთიმესეც როდესაც ვიღებდით შენ რაღაც გარკვეულწილად, ასე ის იმ ისტორიის ეპოქის გმირის ხასიათის ნაწილი უნდა გახდე აუცილებლად, რა, ან შეეცადო და ეხლაც გადავწყვიტე, რომ რაღაც არის შესაძლოა, რომ ჩვენს გარკვეულწილად უკეთესობისკენ შევიცვალოთ, ასე ვთქვათ, იმ ისტორიის ეპოქის გააზრება შეუძლოთ და ეს შენზეც აისახება იმ გზაზე, რასაც გადიხართ და სწორედ აი მამა გაბრიელთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ისტორია უვიძიეთ, შევისწავლეთ, რაც არ ვიცოდით, პირადად მე რაც არ ვიცოდი და სწორედ ამიტომ დავიწყეთ ის მსვლელობები, რაც ახლა ჩვენ უკვე მესამე გზა გვქონდა, რომელიც მან 12 წლის ასაკში გაიარა და ძალიან საპასუხისმგებლო გზა არის ეს. მის შესახებ მხატვრული ფილმის შექმნა, ის იყო უდიდესი მოღვაწე იყო პირველ რიგში და ასევე სალოსი, რომელიც გააზრება ჩვენი საზოგადოებისთვის ჯერჯერობით რთული არის, იმიტომ რომ მხატვრული ფილმი თან არ გადაღებულა რა, ასე ვთქვათ, და თან ის არის, მასთან შეხება ძალიან ბევრ თანამედროვე ადამიანს ჰქონდა, ვინც ჯერ კიდევ ცოცხალია, ბევრი ისტორიის მოყოლა შეუძლიათ და მისი ბავშვობიდან გარდაცვალებამდე ისეთი სულიერი სიმტკიცის, ბრძოლის და კასტმოყვარეობის სიყვარულის ისტორიაა ეს, რომ აუცილებლად უნდა იქნას ეკრანზე გაცოცხლებული და ძალიან ბევრმა ქართველმა და ანუ უცხოელმა მაყურებელმა, ქრისტიანმაც, არაქრისტიანმაც უნდა ნახოს, იმიტომ ეს არ არის მხოლოდ სასულიერო პირის და მოღვაწის ისტორია. მე ვფიქრობ, რომ ერთგვარი მართლმადიდებლური კუთხით საქართველოს ისტორიაში და არა მხოლოდ საქართველოს ისტორიაში, შეიძლება მთელ მართლმადიდებლურ სამყაროში ერთგვარი რაღაცა ისტორია არის მამა გაბრიელის ცხოვრება, ისეთი მნიშვნელოვანი ისტორია და თან ახლა ჩვენ ექვთიმეზეც ვისაუბრეთ, ახლა ამ ფილმის გადაღებებს იწყებ ცოტა ხანში და შეიძლება რაღაც მისია გაქვს თითქოს, რომ აი ღვაწმოსილი ქართველები, ვთქვათ, აი საერო კუთხით ექვთიმე იყო ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაჟი, პერსონა, ადამიანი საქართველოს ისტორიაში, მან ძალიან ბევრი გააკეთა ამისთვის, ასევე მამა გაბრიელი ქართული მართლმადიდებლობისთვის, დღემდე აი მამა გაბრიელს ყველაზე ისე წმინდანად მოიხსენებს ბევრი, ვთქვათ, თუნდაც მორწმუნე ადამიანი და შენ რაღაც მისია გაქვს, რომ ეს ყველაფერი გადმოიტანო ეკრანზე, გააცნო ფართო საზოგადოებას. აი რაღაცა ეს მისია, არ ვიცი ხეს, როგორ უკვე ჩემი ძალიან დიდი სურვილი არის ეს, იმიტომაც წავედი მე ლოს-ანჯელესში კინოსკოლაში უმაღლეს დონეზე შემესწავლა ეს პროფესია, რომ ქართული ისტორიები გამეცოცხლონ ეს ისტორიული სასულიერო გმირები, მოღვაწეები, რომლებიც ჩვენ ძალიან კარგი მაგალითები შეიძლება იყოს ჩვენი ცხოვრების და ამას ვცდილობთ და ძალიან რთულია მართალიგით, რა, მხარდაჭერა ძალიან ნაკლები არის პირადი სახსრებით, ადამიანების გაერთიანებით, მოქალაქეების, აი ამ მხრივ ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ხორციელდება, მაგრამ თავარია ბოლომდე იბრძოლო, არ მოეშვა და აუცილებლად ყველაფერი შესაძლებელია ამ ცხოვრებაში. თავარია შენი მიზანი, ოცნება გქონდეს, დაუღალავი შრომა და მონდომება და აუცილებლად ყველაფერი შესაძლებელია და გააზიარე სიყვარული. გააზიარე, აი ნიკოლოზს უნდა რაღაც ისქმა და მეც თუ შეიძლება მაჩვენე ეს პასპორტი, რომელიც წამოღებული გაქვს, უცებ ვიტყვი ნიკო ბოდიში და შემდეგ შენ დაუსვიკითხვა. იმდენად პატრიოტია ნიკა ხომასურიძე, რომ მას არ მოსწონს საქართველოს, რომ მოიხსენიებენ თქვა სხვადასხვა ქვეყნებში სხვანაირად და სულ თვლის, რომ საქართველო უნდა იყოს საქართველო და ესეთი პასპორტი
ჩასადები აქვს, სადაც საქართველო აწერია ინგლისური ასოებითაც, ანუ საქართველოს პასპორტი და ქართველიან, ესე ამბობს ხოლმე ჯორჯიანის ნაცვლად ქართველიან, ნუ რუსულ ახლა იმაზე აღარ საუბრობ. თუ ყავს შერჩეული მსახიობები და ვთქვათ მამა გაბრიელის როლს ვინმე ითამაშებს თუ ეს რაღაცა ერა დრამატურგულად როგორ გადაწყვეტთ? როგორ არის ცი ჩვენი ახლა რამ შემოქმედებით ჯგუფთანაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ვინ შეიძლება აი ძირითადი ბირთვი იყოს, დაახლოებით ერთ კვირაში გვექნება წარდგენა და იქ გამოჩნდება ახაც მიმდინარეობს შეთანხმებები საკონტრაქტო დღეს ვერზაგის სახელებ თვითონ მსახიობსაც ერთ კვირაში შეგვეძლება, ოღონდ თავარი გმირი ვინც შეიძლება იყოს ის ცოტა მოგვიანებით გახდება. აქ მხოლოდ მსახიობებზე არ არის თვითონ ანუ ჯგუფში ვინც იქნება მოაზრებული. აი წინა ფილმში ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რომ რეზო ჩხიკვიშვილი იყო, იმიტომ რომ თქვენ მაინც ახალი იყავით კინოსფეროსთვის და ნდობა უფრო რეზო ჩხიკვიშვილისადმი იყო და მეორე დანარჩენი წამოგე კიდაც და ამხელა საქმე გააკეთეთ. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის არტისტები, ვინც იქნებიან თქვენს ირგვლივ შემოგვიყვეთ. გეთანხმები, რეზომ არაჩვეულებრივად გააცოცხლა ხლა ექვთიმე თაყაიშვილი და ახლაც მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი ანუ ეს ფილმიც როგორ მოვიდა, იცით? ბევრმა ადამიანმა საქართველოსა საზღვარგარეთიდან მითხრა რომ აუცილებლად იფიქრა რომ ამა გაბრიელზე გადაიღო მხატვრული ფილმი, იმიტომ რომ ანუ ეს ჩვენი მიმართულებაა და აქედან დაიწყო ეს ამ იდეის განვითარება და განხორციელება და ახლაც აი როგორ ეს რაღაც გარკვეული ნიშნები იგზავნება რა, ანუ ამა გაბრიელი ისეთი განცდა გვაქვს თითოეულ ჩვენთანაც, ან თითოეულ მსვლელობის დროსაც, ამ საქმის კეთებისასაც, რომ ჩვენთან არის რა, ჩვენ ხარს გვიჭერს ასე ვთქვათ და ის რაღაც გარკვეული ნიშნები მოვიდა, ვინც შეიძლება ყოფილიყო სახიობი. ნახოთ ახლა ჩვენ გავივლით აი ამ და გადაღებას როდის გეგმოთ? საერთოდ რა ავადაზეა გათვლილი ეს პროექტი? როგორც 26 აგვისტო არის მამა გაბრიელის დაბადების დღე და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ ამ დღეს დავიწყოთ გადაღებები, მანამდე ფინანსური ტექნიკური საკითხები უნდა მოვაგვაროთ, რაც ისეთი მცირე დრო არის, მაგრამ ჩვენ აი ისე ვართ რომ ხარდამჭერები უნდა შევიძინოთ და თანამოაზრეები ამ პერიოდში და აუცილებლად 26 აგვისტოს შევძლებთ რომ დავიწყოთ გადაღებები. აი ფილმი ექვთიმე რაღაცა ძალიან ქართული ხალხის მხარდაჭერით მოხდა ამ ფილმის გადაღება და ასევე ბერი გაბრიელის ფილმიც აი რაღაცა ერთ ეს ქართული ხალხის მხარდაჭერით უნდა იყოს გადაღებული. არსებობს Facebook-ზე ჯგუფი, ახლა გამოჩნდა ჩვენს ეკრანზე, გვერდი უფრო სწორედ სადაც შეგიძლიათ ნახოთ დეტალური ინფორმაცია, აქვე არის ანგარიშის ნომერიც, სადაც თქვათ თუ თქვენ გინდათ რომ მონაწილეობა მიიღოთ ამ ფილმის გადაღებაში შეგიძლიათ თანხები ჩარიცხოთ. მე მახსოვს ექვთიმეს გადაღებებზე მართლა გვეგონა შეშლილი კარგი გაგებით ნიკოლოზი, იმიტომ რომ რაღაც ბოლო წუთში საიდანაც მოდიოდა ეს რესურსები. ჩვენ ერთად ვიყავით პარიზში, ლევილში გადაღებებზე, რეზო ჩხიკვიშვილი რომ ახსენეთ საოცარი იყო, აი ამ კაცს რომ ვაკურდებოდი როგორ ემზადებოდა როლისთვის და მე უცბად მასთან ერთად რომ თამაშობდი, რაღაც ჩემი პირველი როლი აბსოლუტურად არანაირი გამოცდილება ამ სფეროში. და ნუ ჩემთვის წარმოიდგინეთ რა მხოლოდ სიამოვნება იყო, მაგრამ თვითონ გადაღების პროცესში და ფილმის მზადების პროცესში აი ეს რესურსი თანხების უცბად მოდიოდა სამებში და ამ ყოლაფრის რეალიზებას ისიახტე და ნიკოლოზი რომ აი ესე წავედით საფრანგეთში, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი კადრები გადავიღეთ ლევილში, სადაც ცხოვრობდა ექვთიმე თაყაიშვილი, გავაცოცხლეთ იქ ყოლაფერი, მოვიარეთ ყოლაფერი, აი ეს კადრები კახეთში არის გადაღებული. და ნუ აი ბერი გაბრიელიცზეც ფილმი ფიქრობ ძალიან ძალიან კარგი იქნება და ესეც მნიშვნელოვანი ძალიან დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეროვნული სულისკვეთების და აი რაღაც ერთობის გამონახვა და ბერი გაბრიელი არის ამისი საუკეთესო მაგალითი. ის არამარტო სასულიერო პირია და ის ანუ კიცე სულის მოღვაწე, არამედ სისტემასთან, აი საბჭოთა სისტემასთან დაპირისპირებული არის და არაჩო სასწაული ამბები აქვს გადატანილი მას და ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იქნას ნაჩვენები და ასევე მისი სალოსური მოღვაწეობა, რომელიც საზოგადოებამ უნდა გაიცნოს როგორ ხდება, იმიტომ რომ იმ პერიოდში როდესაც ის ცხოვრობდა საერთოდ ვერ ხდებოდა მისი გააზრება, მისი დაფასება და იგივე შეიძლება დღესაც ჩვენც ვიყოთ ამისი ანუ შემსწრეები ასეთი სალოსური მოღვაწეობის სხვა ბერების და ჩვენ შეიძლება ვერ ვაცნობიერებდეთ ამას და
აი გვინდა რომ ყველაფერი მაქსიმალურად საუკეთესოდ გადმოუცეთ, შემდეგ კიდე გვექნება ჩვენ აი და აუცილებლად გელოდებით სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მართლა ძალიან კარგი საქმე და ბოლო-ბოლო ქართველი ხალხი გაიგებს იმას, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. მადლობა ნიკოლოზ, წარმატებებს. დიდი მადლობა ნიკოლოზ, აგრძელებს.